მასწავლებელთა სერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში 2019 წლის ივლისი, ამოცანა ნომერი 8. ორი მატარებელი ერთმანეთის შესახვედრად მოძრაობს 10 მეტრწამი და 15 მეტრწამის სიჩქარეებითო. პირველმა მატარებელმა მეორე მატარებელში მჯდომ გზავს ჩაუარა 10 წამში, ხოლო მატარებლებმა ერთმანეთს ჩაუარეს 18 წამში. და გეკითხებიან რა სიგრძისაა მეორე მატარებელი. აგით მოცემული რა გვაქვს ახლა ჩვენ? მოცემული გვაქვს პირველი მატარებლის სიჩქარე V1 ტოლი არის 10 მეტრწამისო. მეორე მატარებლის შესაბამისი სიჩქარე V2 ტოლი არის 15 მეტრწამისო. აგრეთვე ვიცით პირველმა მატარებელმა მეორე მატარებელში მჯდომ გზავს რამდენ ხანში ჩაუარა T1 უდრის 10 წამს და მატარებელებმა ერთმანეთს რამდენ ხანში ჩაუარეს, მოდი T დავარქვათ ამ დროს 18 წამში ჩაუარეს ერთმანეთს მიმართ ჩავლის დრო არის და ვიკითხებიან სიგრძეს მეორე მატარებლისას. ესე იგი მოდი ეს 2 ავიღოთ, ეს 2 იყოს მეორე მატარებლის სიგრძე. კარგით, ესე იგი რო წარმოვიდგინოთ, ავიღოთ ერთი მატარებელი. აგერ ავიღოთ ესე იგი მატარებელი. ეს პირველი მატარებელი. ესე. ავიღოთ მეორე მატარებელიც. ესე. ეს იყოს მეორე მატარებელი. ეს არის პირველი მატარებელი. ეს არის მეორე მატარებელი. ეს მოძრაობს V1 სიჩქარით. მეორე მოძრაობს V2 სიჩქარით. ეს არის შეხვედრის წერტილი, ხო, აი ეს არის შეხვედრის წერტილი. აი ეს. კი ბატონო. და ახლა სიტუაცია გვაქვს ჩვენ. ჩვენ ვიცით, რა ვიცით ჩვენ, რომ პირველმა მატარებელმა მეორეში მჯდომ გზავს. მოდი ახლა რადგანაც ჩვენ არ გითხეს რომელ საძის ეს ჩვენი გზავრიო პრინციპში მნიშვნელობა არ აქვს, სადაც კიდეც უნდა იჯდეს. შედეგი იგივე არის, გამომდინარე იქიდან რომ შედეგი იგივეა, მოდით ეს ჩვენი გზავრი აი აქ დავსვათ წინა ვაგონში და როდის ჩაითვლება ახლა რომ პირველმა მატარებელმა აი ამ გზავს ჩაუარა, რომელიც აქსის. ეს ჩავლილად ჩაითვლება, როცა ეს ჩვენი პირველი მატარებელი თავისი სიგრძის ტოლ მანძილს გაივლის, ხო? აი ამ მანძილს როცა გაივლის, მოდი ეს იყოს S1, მაშინ ჩავთვლით რომ ეს პირველი მატარებელმა ჩაუარა აი ამ მჯდომ გზავსო. შესაბამისად, T1 პირველ შემთხვევაში დრო ტოლი იქნება რის ტოლი იქნება ეს ტოლი იქნება S1 სიგრძე პირველი მატარებლის შეფარდებული ფარდობით სიჩქარესთან და ფარდობითი სიჩქარე რა იქნება? ეს პირველი და მეორე მატარებელი ურთიერთშემხედრები მიმართულებით მოძრაობენ. შესაბამისად ეს V1 და V2 სიჩქარეები შეიკრიბება და ფარდობითი სიჩქარე იქნება სწორედ ეს, ესე იგი V1 + V2. ხოლო რაც შეეხება T-ს, T-ის ტოლი იქნება, T ტოლი იქნება, როდესაც ეს ორი მატარებელი ერთმანეთს ჩაუვლის. ეს ორი მატარებელი ჩავლილად მაშინ ჩაითვლება, როდესაც პირველი მატარებელი თავის ტოლ მანძილს გაივლის და მეორე მატარებელი თავის ტოლ მანძილს გაივლის. ანუ აი ესეთ მდგომარეობაში როცა მოიქცევიან ეს ჩვენი მატარებელი. აი შეხედეთ. აი ასე როცა მოიქცევიან უკვე. აი ამ მდგომარეობაში როდესაც უკვე მოიქცევიან, ამ შემთხვევაში ორივეს ერთად რამდენი იქნება გავლილი? ამის სიგრძე თუ არის S2, აი ეს იყოს S2, ხო? ეს არის S2. ესე იგი ორივემ ერთად უნდა გაიაროს. ეს არის S1 პირველი. ორივემ ერთად უნდა გაიაროს S1 + S2 მანძილი. ესე იგი T ყოფილა S1 + S2 მანძილი შეფარდებული რასთან და სიჩქარესთან, ფარდობით სიჩქარესთან. ამ შემთხვევაშიც V1 + V2 იქნება, რადგანაც ამ შემთხვევაში ფარდობით სიჩქარე იგივეა, რადგანაც ამ დროსაც ურთიერთშემხედრები მიმართულებით მოძრაობენ, ხო, ეს ორი მატარებლები. და ახლა აქედან ჩვენ S2 გვაქვს, ხო, განსასაზღვრელი. S2 რო განსვასვათ, მოდით აქედან ასე მოვიქცეთ. ნუ დავუშვათ როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ. ნუ T-ს გამოვაკლოთ, ქვედას გამოვაკლოთ Z, რას მივიღებთ? T-ს თუ გამოვაკლოთ T1-ს, აქედან ჩვენ მივიღებთ საერთო არის V1 + V2, ნიშნული შესაბამისად S1 + S2 მინუს S1 შეფარდებული V1 + V2 გვექნება, ეს S1-ები გვეგვეცება და აქედან S2 ნახეთ რა გამოგვდის, S2 გამოგვდის. S2 ტოლი არის V1 + V2 T-ს მინუს T1-ის. აქედან კი ყველა სიდიდე ჩვენთვის ცნობილია. ანუ ეს რა გამოგვდის? V1 + V2 არის 25, ხო? ანუ ეს სიდიდე არის 25 გამრავლებული T-s მინუს T1 კიდე რამდენი არის? T არის 18, 18-ს მინუს 10, ეს 8 გამოდის. 25 ჯერ 8 ეს ტოლი არის. ეს რამდენი ტოლი იქნება? 4 კი
კი ბატონო 200-ის, ხო? ხო, 200-ის ტოლია, კი ბატონო 200 მეტრი. ანუ საბოლოოდ თუ დავწერთ პასუხს, ეს 2 მეორე მატარებლის სიგრძე, ტოლი ყოფილა 200 მეტრის. შესაბამისად, პასუხი არის D.